მოგესალმებით, ეს არის გაგრელის პოდკასტის მეოთხე ეპიზოდი და დღევანდელი ჩემი სტუმარი იქნება JOKC-ს თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულების მკვლევარი გიორგი ანთაძე. უღრმესი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დღევანდელი ჩვენი თემა იქნება თავდაცვა და უსაფრთხოება, როგორც მიხვდით და ჩვენი პირველი განსახილველი თემა მაშინ როგორც ვთქვით, მოდი იყოს სტრატეგიული პარტნიორობის შეჩერება აშშ-სა და საქართველოს შორის. რა საფრთხეები შეიძლება ახლდეს ჩვენი პარტნიორების, ჩვენ პარტნიორებთან გაფუჭებულ ურთიერთობებს ზოგადად უსაფრთხოების მხრივ და რა საფრთხეები შეიძლება ახლდეს ასევე თავდაცვის მხრივ ამ ყველაფერს. ხო, ძალიან საინტერესო და მართებული შეკითხვა იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ არავისთვის არ იქნება სიურპრიზი, რომ ვთქვა, რომ მთლიანად ბოლო როგორც ჩვენი სახელმწიფოს ინსტიტუტების განვითარება ზოგადად ბოლო წლების განმავლობაში, არ ვიცი, ათწლეულების განმავლობაში შეიძლება თქვა, იყო მაშინ იყო ძალიან დიდი კონტრიბუცია დასავლეთის, ხო? არც თავდაცვის და უსაფრთხოების სფერო არ ყოფილა გამონაკლისი, მეცაც ვიტყვი, იყო ერთ-ერთი მთავარი ლოკომოტივი ყოველთვის პარტნიორული ურთიერთობების ჩვენს სტრატეგიულ, ასე ვთქვათ, პარტნიორებთან და მეგობრებთან. ზოგადად დასავლელ მეგობრებთან, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ფართო სპექტრი იყო წარმოდგენილი, არა მარტო ევროპა, ამერიკა, კანადა და ასე შემდეგ. ფაქტობრივად ეხლა მაგალითად რო ავიღოთ ჩვენი თავდაცვის ძალები, ხო? მე აქ პატარა ექსკურსს იმიტომ ვაკეთებ, რომ მსმენელმა იცოდეს, რომ საუბარი არ არის აწმყოზე და ეს აწმყო საედაც აირიდან არ ჩამოვარდილა, მას ძალიან ისეთი ისტორიული გზა უძღოდა წინ, რომელიც ფაქტობრივად მთელი ჩვენი ჯარის მაგალითად განვითარების არსებობის ისტორიას თან მიყვებოდა. დაწყებული 90-იანი წლების ბოლოდან. უზარმაზარი იყო, ესე იგი ფაქტობრივად არც ერთი ინსტიტუციონალური მნიშვნელოვანი რეფორმა არ ჩატარებულა, იქნება ეს სამოქალაქო ოფისი ან უშუალოდ თავდაცვის ძალების განვითარების კუთხით, სანაც უშუალოდ პარტნიორობა არ იყო ამერიკელების, ევროპელი მეგობრების, ბრიტანელების. და ეს იყო ხშირ შემთხვევაში კონკრეტული პროგრამები, რომელიც მთელ რიგ საკითხებს აგვარებდა. უშუალო გადამზადებიდან დაწყებული ჯარის წვრთნა, მომზადება, განათლება, რაც მთავარია და ინტელექტუალური ბაზისი, ანუ ჯარის ყოველდღიური ცხოვრების საოპერაციო დოკუმენტები რაც არის, ესე ვთქვათ, ხო? აი საველე წესდებები, ეს ყველაფერი აეწყო დასავლურ მოდელზე. ანუ ბოდიში, ანუ მთლიანი ხერხემალი ჩვენი თავდაცვის არის ჩამოყალიბებული დასავლურ ყაიდაზე, მოდი ესე ვთქვათ. ამის გარდა სანაპირო თავდაცვა თუ ზოგადად ჩვენი უსაფრთხოების სისტემაში შემოვალ სხვა უწყებები, ხო, ძალიან მჭიდროდ არიან დაკავშირებული. საზღვრის უსაფრთხოებაზე ბირთვული ეს ბიოლოგიური, ეს ქიმიური მსგავსი ტიპის უსაფრთხოების თვალსაზრისით, რომ არ მოხდეს სხვადასხვა კონტრაბანდის შემოტანა, ხო, აი რაღაც ესეთი ნივთიერებების და რაღაცეების. ამისგან დაცვა, სანაპიროზე თუ კი რამე ელემენტარული უსაფრთხოების ისინი გვაქვს ყველგან პირდაპირ მონაწილეობას, ჩვენ არ გვექნებოდა უბრალოდ ეგეთი დაცული საზღვარი ელემენტარულად, რომ არა ამერიკელების პირდაპირი დახმარება. არ გვექნებოდა ესეთი საკმაოდ წარმატებული ანტიტერორისტული ღონისძიებები, რომ არა ამერიკელების დახმარება. სხვათა შორის ბოლო ანგარიშიც ეხა 24 წლის ძალიან ისეთი, როგორც ყოველთვის, ძალიან აქებენ ქართულ მხარეს ამ სფეროში თანამშრომლობის კუთხით ამერიკელები. ვგულისხმობ სახელმწიფო უსაფრთხოების სუს გადაღებულ ახლა ესეთ. ჩვენ როგორც წესი რაღაც სხვა კუთხიდან ვიცით მათი საქმე სამწუხაროდ. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი სხვა სეგმენტებიც აბარია და აქ ანუ ასეთ შეიძლება ითქვას, რომ თავს ვიწორებთ აი ეს პარტნიორობის ჭრილში. ანუ ესე იგი რეალურად 10 წლეულები ისე ვიცხოვრეთ სახელმწიფო, რომ ეროვნული უსაფრთხოების ინსტიტუტებში ყველგან ლომის წილი ჩვენი განვითარების იყო დაფუძნებული ამ ურთიერთობებზე. და წარმოიდგინეთ, როდესაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს ყველაფერი უნდა შეწყდეს ჯერჯერობით დროებით. წყდება ამერიკასთან რაღაც სტრატეგიული თანამშრომლობა, ევროკავშირთან ეს დაახლოების პროცესი, ეს ყველაფერი, ხო? თუ ეს გარღმავდა და განსაკუთრებულად ავიღოთ, ხო, იგივე თავდაცვის მიმართულება, ჩვენ შეიძლება დროთა განმავლობაში რაღაცა დროის მერე, თუ მთლიანად შეწყდება ურთიერთობები, ფაქტობრივად როგორ აი რა სიტყვა, სწორი ტერმინი რო იყო, არ ვიცი, საერთოდ დაგვიპაუზდეს. თუ რეგრესისკენ წავიდეს, იმიტომ რომ წარმოიდგინე შენი აღჭურვილობაც, თუ როდესაც ყველაფერი დასავლურ მოდელზე არის აგებული, შეიარაღება უმრავლესობა, დიდი ნაწილი დასავლური, მათ შორის საცხოვრ პირადი, ასე ვთქვათ, ცეცხლსასროლი იარაღი უმთავრესი, პირადი აღჭურვილობა, საჰაერო თავდაცვის ტანკსაწინააღმდეგო სისტემები, მათ შორის სხვათა შორის ტრამპის, ანუ დროს არის გადაწყვეტილებები მიღებული დახმარებაზე და ჯაველინები არის. ეს ყველაფერი. რაღაც დროის მერე ბუნებრივია ხარდაჭერას ითხოვს, ხო? ლოჯისტიკური, ანუ მომსახურება ჭირდება. ამორტიზაცია ელემენტარულად. ხო, ამ ყველაფერს შენ წარმოიდგინე თუ ჩაგეკეტა ისევ ეს ურთიერთობები, როგორ უნდა წარმართო. მით უმეტეს, ესე იგი ჩვენ თან ჯარის თვალსაზრისით, ხო, ძალიან დიდი იმპულსი და ბიზგი მისცა საერთაშორისო მისიებში მონაწილეობამ ერაყში, ავღანეთში. რა თქმა უნდა. ევროპის ფარგლებში ვთქვათ, მანდატით აფრიკაში, ხო? ანუ ჩვენ აი შევეზარდეთ რა და მთელი წლები რო საუბრობთ, რომ საქართველო ნატოს წევრი უნდა გახდეს, იმსახურებს და ეს ხელისუფლების წარმომადგენლებიც თავს რო იწუნებენ, რომ აი ჩვენ ვასწრებთ ხშირად უსმენ, ხო, რომ აი უკრაინას და მოლდოვას ხო, ნუ ვასწრებთ კაცო და ისინი ჩვენ მაგაც ძალიან ვიმსახურებთ, დღემდე იმეორებენ ამას, ხო, აქ მთავარ ერთ-ერთი ლოკომოტივი იყო ჯარი. და ეს ამ ურთიერთობებმა მოიტანა ყველაფერი და ეხლა წარმოიდგინე, ეს ყველაფერი თუ ჩატყდება, რა სავალალო შედეგები შეიძლება დადგეს, ძალიან მარტივი მისახვედრია. კიდე კარგი რომ რასაც უყურებთ ეხლა ჩვენ აი პოლიტიკური სიტუაციის ფონზე, ფაქტობრივად ყველა უწყებაში არის შეწყვეტილი ურთიერთობები მჭიდრო. გარდა იმისა. გარდა უსაფრთხოების თავდაცვისა და ასე ვთქვათ, უფრო უსაფრთხოების სისტემისა, რაც ჩანს, რომ რაღაც ღონისძიებებზე, ვთქვათ, თავდაცვის მინისტრი ჩადის რამშტაინის შეხვედრებს ესწრება. ეს გავიხსენეთ ხო, უკრაინის დახმარების ფორმატი რაც არის. არსებობს გარკვეული ურთიერთობები. ახლაც უწევს რამშტაინზე იყო ბოლოს ცოტა ხნის წინ. ცოტა ხნის წინ ერთი თვე არ არის გასული, არ მახსოვს, რო არ მოგატყუო ზუსტად, მაგრამ ეს სულ ახლახანს როცა იყო ბოლო იმაზეც იყო. გუშინ იყო ვთქვათ ვეტერანთა დეპარტამენტის ორგანიზებული ღონისძიება დახმარების, სადაც ბიზნესი და რაც არის ჩართული ჩვენი, არ ვთქვათ, ვეტერანების დასახმარებლად და იმ ღონისძიებასაც თავდაცვის მინისტრი და დიპლომატიური კორპუსიც ესწრებოდა. ანუ აქ ჩანს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ფაქტობრივად ხელისუფლებას ან პოლიტიკურ დონეზე წყდება პირდაპირ პოლიტიკური ურთიერთობები, თავდაცვის სფერო იქით მეორე მხრიდანაც სხვანაირი დამოკიდებულება აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ერთსულ მოსახლეზე, ყველაზე მინიმუმ მიზეზს ვიძახი, ხო? პირველ ადგილზე. ხო. საერთაშორისო მისიებში ყველაზე დიდი მსხვერპლით, ასევე ერთსულ მოსახლეზე. ეს ყველაფერი ახსოვთ, გვიფასებენ და ეს კიდევ დიდხანს დაგხვდება წინ. ამიტომ ახლა იმის თქმა, რომ ჯერ კიდევ არის დრო, მე ამაში დარწმუნებული ვარ, რომ იმედი მაქვს, რომ ახლო მომავალში ეს შეიცვლება ეს სიტუაცია, ხო, ურთიერთობების და რომ იმედია, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში არა თუ მარტო ერთი სფერო ქვეყანაში, საერთოდ ყველაფერი ჩამოიშლება. ჩამოშლას, ანუ ტიპოლოგიურად გადაეწყობა, ხო? ელემენტარულად თითოეული სამხედრო თავის კარიერულ დაგეგმვაში უცხოურ ენას სწავლობს, ინგლისურს სწავლობს, ან გერმანულს სწავლობს, ან ფრანგულს, იმიტომ რომ რომელ აკადემიაში არ ვთქვათ, განათლების სისტემაში სხვადასხვა თაობაში სხვადასხვანაირად იყო. ანუ ხა ამ ყველაფრის ხელის გადაცმა რა გზას გიტოვებს? ან რა ვიცი, ჩინეთში თუ წავენ, ირანში და რუსეთში სასწავლებლად, კი ბატონო. არც ეგ არ არის ცუდი ჩინეთის სასწავლებლები, მე კი არაფერს ვიძახი, მაგრამ სისტემურად გადაწყობა იქნება ბევრად უფრო რთული. სისტემურად, ხო, სისტემურად ჩვენ აწყობილი ვართ სულ სხვა დასავლურ ყაიდაზე, ასე ვთქვათ რა. გარდა ამისა, ისედაც მნიშვნელოვანი გამოწვევებია თვითონ. იმიტომ რომ თავდაცვაში ეს სიტუაციაც არ ყოფილიყო, ჩემ და სამწუხაროდ შექმნილი ეკონომიკური სიტუაციის გამო ძალიან მაღალია ბოლო წლებში გადინება. ანუ იმ ადამიანებს იმ სისტემას ტოვებს. რაოდენობრივად სამხედრო ნაწილების შევსების ძალიან დიდი პრობლემა იყო, არის და რჩება და სავარაუდოდ ახლო მომავალში რჩება. ანუ აი რეალური ჯარისკაცი, აი ავტომატის ქვეშ, ჩვენ ფურცელზე კი ვამბობთ, რომ 27000 არის პარლამენტი მაქსიმუმ ზღვას, რასაც ამტკიცებს ხოლმე, მაგრამ სინამდვილეში დაახლოებით სამჯერ ნაკლებია. იარაღის ქვეშ იგულისხმება. ხო, ანუ უშუალოდ ვინც აი ვთქვათ, სანგარი იქნება თუ საცეცხლე შეხებაში ვინც უნდა მოვიდეს, ვთქვათ, კრიზისის ან ომის შემთხვევაში მოწინააღმდეგესთან. არის ძალიან მცირე რაოდენობა იმ მოთხოვნილებებთან შედარებით, რაც ჩვენ ქვეყანას პოტენციურად უდგას. ასე რომ რისკები ამ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კრიზისის, ხო. ეროვნული უსაფრთხოებისთვის არის. თუ ეს იზოლაცია გამტკიცდა და კიდევ უფრო შეიკრა რა ჩვენს წინააღმდეგ, იმ გაგებით, რომ ასე ვთქვათ, გახანგრძლივდა რა და ნელ-ნელა ეს ურთიერთობები ჩაწყდა, ბუნებრივია ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე აღმოჩნდებით რა. ხო, მით უმეტეს იმ პირობებში, როცა ფინანსურადაც რეალურად ალბათ ქართული ჯარიცა და უსაფრთხოებაც. დიდწილად იყო დონაციებზე ევროპიდან და ამერიკიდან დამოკიდებული, ალბათ გაჭირდება ისიც, რომ ესე უცებ მით უმეტეს გადაეწყოს არა ევროპულ და ამერიკულ დონაციებზე რა, იმიტომ რომ საქართველოს რამდენად აქვს კიდე საკუთარი თავდაცვისა და უსაფრთხოების რაღაცა იმეების დაკმაყოფილების საშუალება, ეკონომიკურად. ხო, ეკონომიკურად, რა თქმა უნდა. მეორე საკითხი არის. მან როგორ რაღაც სიტუაცია იცი? ჩვენ ალბათ მინიმუმ საერთოდ გამოჩნდა, რომ აი ამ საგიჟეთის ფონზე რა, რაც მსოფლიოში ხდება. უნდა ვაღიაროთ ტრამპი ძალიან სამართლიანად თხოვს. კი, რა თქმა უნდა, მე მაგაში. იმიტომ რომ ის ხარჯები, რასაც ის ქვეყნები წევენ, არასაკმარისია. ჩვენ შემთხვევაში მინიმუმ ორჯერ მეც უნდა ხარჯავდეთ. ეხლა 2%-ც არ არის, რა თქმა უნდა, მუშ სადღაც 1.7 არის. ხო. 1.6, აი იმის. მაგას ვნახულ, მაგ სტატისტიკებს ვნახულობდი და აი საფრანგეთი სიტყვაზე 1.8% ხარჯავდა. დაახლოებით 62 მილიარდი დოლარი არის, ნუ ეხლა საფრანგეთი, ეხლა განაცხადა მაკრონმა ამ ტრამპის განცხადებების მერე, რომ 122ჯერ ანუ 124 მილიარდამდე ზრდის. ისიც ალბათ ახლა 3.5-ზე თუ 3.6-ზე აყავს, ზუსტად არ მახსოვს. ხო, 5% რასაც ითხოვს ტრამპი, ცოტა არარეალისტური არის, ანუ ძალიან დიდი ხარჯვითი წილი არის, მაგრამ მაგის ნახევარიც რო იყოს 2.5-3% უკვე ძალიან კაი შედეგი იქნება. პოლონეთი ხო ხარჯავს დაახლოებით 5%. პოლონეთი ხარჯავს, ეს მძლავრი ეკონომიკაა თვითონ არის იმაშობა, რა ქვია, ისეთი მთავარი ლოკომოტივია, მე ვიტყოდი ევროპაში ერთ-ერთი ეკონომიკური განვითარების, კი? აქ ამის ფუფუნება რა, მთავარი ერთ-ერთი კონტრაქტორია თუ კი რამე დიდი შეიარაღების ისინი განხორციელება შესყიდვები ევროპაში, მათ შორის ამერიკული ტექნიკის სულ პოლონეთი არის. საერთოდ იქითკენ მიდის საქმე, ცოტა გადაუხვიათ იმას, მაგრამ მაინც კავშირში არის რა. და ამ მნიშვნელოვანია ვფიქრობ. ჩვენ პრობლემა ერთი ის არის, რომ მარტო თვითმკბარი მაინც ვერ იქნები რა, იმიტომ რომ ძალიან მცირე ტერიტორია გვაქვს, მცირე ქვეყანა გვაქვს, ადამიანური რესურსი პატარა გვაქვს და გეოგრაფია ძალიან გვზღუდავს, მათ შორის დახმარების მიღების თვალსაზრისითაც. უბრალოდ მთავარი პრობლემა ჩვენ თავდაცვის სისტემაში არის, რომ ვერ მივაღწიეთ იმას, რომ ჩვენი მაქსიმუმი დავდოთ, რასაც შეგვიძლია. ეს არის მთავარი პრობლემა, იმიტომ რომ სადღაც 100 000 კაცის პირობითად სწრაფად მობილიზაცია რო ქვეყანას შეეძლოს, ეს ჩვენი შეკავების ფაქტორს, ანუ გაცილებით გაზრდიდა, იმიტომ რომ ნებისმიერი თავდასხმის წინ ხო არ აქვს მნიშვნელობა, მეორე მხარე თვლის დაახლოებით რა ძალები დაჭირდება რა. საქართველოს შემთხვევაში ხა ეხანდელი ვითარებით და თუ წარმოიდგინე 100 000 კაცი რო გამოდიოდეს, ხო? სულ სხვადასხვა კალკულაცია, არითმეტიკა ელემენტარული მეორე მხარისთვის, რომ ეხა თუ და პირობითად ჭირდება, რა ვიცი, 40 000 კაცი, 50, შეიძლება 60, წარმოიდგინე რომ 100 000 ადამიანის უხეშად სწრაფად მობილიზაციაზე, მისი სრული საქართველოს სრული ოკუპაციის, ანუ ესეთი დიდი მიზნები თუ ორი-სამჯერ მეტი ძალა უნდა ჩართოს რა. კი, შეტევის დროს უნდა ხო, ნუ უხეში ეხა ზოგადი ფორმულა 3-1 არის რა, წარმოიდგინე და ეგეც ყოველთვის არ მუშაობს, უკრაინამაც აჩვენა და ბევრი რამე კიდევ უფრო გადასახედი გახადა, მაგრამ რამდენად ბევრჯერ დაფიქრდება ნებისმიერი აქტორი, ჩვენ კი სულ რუსეთზე ვართ ორიენტირებული, მაგრამ ზოგადად ქვეყანა და თუნდაც მომავლისთვის ჩვენ არა, ანუ ხო არ არსებობენ მუდმივი მეგობრები და მუდმივი. აი ხა ისტორია თუ რამეს გვასწავლის, არის არასოდეს არ თქვა არასოდეს. ხო, რა იცი რა ხდება, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა ამ ეტაპზე ეგრე არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ იმეს რაღაცნაირად ტყუილდამოკიდებულება ან განწყობა გვაქვს, არც ერთ შემთხვევაში, უბრალოდ ჩვეულებრივი პრაქტიკა ნებისმიერ ჯარში ქვეყანას, რომ ყველა პოტენციურ მოწინააღმდეგეზე, ვთქვათ, გენერალური შტაბები, სამხედროები სცენარებს და თამაშებს აკეთებდნენ. არავინ არ კონცენტრირდება მარტო ერთზე. ეხლა მაგალითად მე დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკა კანადის ან ამერიკა მექსიკის ომის გეგმები დამუშავებული დევს და იდო ყოველთვის ესე. იმიტომ რომ არა ტრამპის დროს, მაგრამ ანუ ეს უნდა იყოს ნათამაშები რა, უმაღლეს სიმულაციებს სიმულაცია, რომ აი რო რაღაცა იქით ან იქიდან რაღაცა საფრთხე წარმოიშვენს, ან მარტო იმაზე ხო არ არის საუბარი, რომ მაგას ან მექსიკა დაგისხავს ან რაღაც. ხო, ნუ შეიძლება ნებისმიერ რამე შეიძლება მოხდეს, თუნდაც შეიძლება მოვიდეს მთავრობაში ისეთი ადამიანი, რომლისგანაც ყველაფერია მოსალოდნელი. ამასაც წინასწარ მომზადება ჭირდება, ჩვენთან მიმართებას ჩვენ გავიხსენოთ, აი პუტინის ფრაზა იყო, у нас тоже свои домашние заготовки, ანუ საქართველოსთან მიმართებაში რო ახსენა, რომ მერე დაამტკიცეს 2006 წლიდან ემზადებოდნენ, ხო, აი გეგმების მუშაობა, აი მაგას გულისხმობ. ამიტომ როგორი მომენტია, იცი, რომ ჩვენ არა მარტო ეკონომიკური ძალის ხმევა გვაქვს ჩასადები ჩვენ თავდაცვაში. საერთოდ საზოგადოებას სხვა გასაცნობიერებელი ჩვენ რა როლი უნდა ვითამაშოთ თავდაცვის სისტემაში რა. აი ეს ამის გაუცნობიერებლობა, რის გაცნობიერებაში პოლიტიკური კლასი არ გვეხმარება საერთოდ. უმრავლესობა არასოდეს არ გვეხმარებოდა, რომ. დაანახოს, აჩვენოს, ჩამოუყალიბოს მოქალაქეს გზა, სადაც ის მაქსიმალურად კარგად იპოვიდა თავის თავს თავდაცვის სისტემაში რა. ეს ესე არ არის. თან მით უმეტეს ეს ის სფეროა, სადაც დღემდე ღრმად მწამს, რომ აი ნებისმიერი პოლიტიკური ფრთა ოპოზიცია იქნება პოზიცია, უნდა შეთანხმებული იყოს, რომ ეროვნული უსაფრთხილება თავდაცვა ის საკითხია, სადაც ჩვენ ვთანხმდებით ძირითად განვითარებაზე რა. სხვა მილიონ საკითხზე ვიდაოთ. სხვა მილიონ საკითხზე გვქონდეს სხვადასხვა განსხვავებული აზრი, ხო. მაგრამ ფუნდამენტზე როგორ თავდაცვის სისტემას ვაშენებთ და რა რესურსი ჭირდება, ამაზე მოდი შევთანხმდეთ. და ძელვადიანად შევხედოთ, მე მივიქნები მთავრობაში შენ თუ პეტრე თუ პავლე, ხო? უზრუნველყოთ ის განგრძობითობა და სათანადო რესურსების ყოველთვის გამოყოფა და ხა მემარცხენე განწყობა გვექნება, მემარჯვენე განწყობა გვექნება, უამრავი სფეროა პრობლემური ამ ქვეყანაში, რასაც დალაგება ჭირდება და იმაზე შეგვიძლია მილიონი აზრთა სხვა ვიკამათოთ და რაღაც. ამიტომ ჩვენ პრობლემა არ მარტო ის გვაქვს, რატომ გვაქვს ეს პრობლემა ამ დაფინანსების, იმიტომ რომ რეალურად არ უდგებით ამ საკითხს ისე როგორც უნდა უდგებოდეთ რა, არ ვიაზრებთ რა. ამხელა რისკის ქვეშ ვართ საერთოდ. რეგიონშიც ამჟამად აზერბაიჯანსა და სომხეთს ორივეს ძალიან გაზრდილი აქვს სამხედრო დაფინანსება და ნუ გარდა იმისა, რომ ტექნიკას ყიდულობენ ეხლა სამხედროს ბოლო მონაცემებითაც რა, მით უმეტეს, ნუ ეხლა შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეგ სომხეთსა და აზერბაიჯანს დაძაბული ურთიერთობა აქვთ ერთმანეთთან, მაგრამ ეს არაფერ შუაში არაა ჩემი აზრით ამ შემთხვევაში. ზოგადად სახელმწიფოს ფუნდამენტისთვის არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი თუნდაც ეს იყოს დემოკრატიული სახელმწიფო და თუნდაც ეს იყოს ავტორიტარული, დიდი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ფუნდამენტისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ გქონდეს ძლიერ თავდაცვა რა. უსაფრთხოების გარეშე არაფერი არ არსებობს. ხო, უსაფრთხოება. ზოგადად რა. თავდაცვაც მის შემადგენელი ნაწილია. ხო, თავდაცვა არის შემადგენელი ნაწილი, მაგას ვგულისხმობ. ხო და აქედან გამომდინარე, ეხლა ის უკრაინის საკითხს რომ მივუბრუნდე ისევ აი ამ ჭრილში, მაგრამ ახლა სანამ შემდეგ საკითხზე გადავიდოდი. საერთო ჯამში ისე იმხელა ხარჯებზე გადის პოლონეთი და ალბათ გავა უკრაინაც, ხო? ადრე თუ კი ან რა ფორმულითაც არ უნდა დამთავრდეს ეს კონფლიქტი, ან გაჩერდეს ეს კონფლიქტი. ევროპა ღებულობს კბილებამდე შეიარაღებულ ორ დიდ სახელმწიფოს. ცოტა ბალტები არიან გეოგრაფიულად იზოლირებული აღმოსავლეთ ფლანგზე, რომელიც შექმნის დარწმუნებულ ვარ, ძალიან მტკიცე ფარს, აი ესეთი პირდაპირ რუსული აგრესიისაგან. მიუხედავად იმისა, ბოდიში გაწყვეტინებ ბალტიისპირეთის ქვეყნები რა, ლიტუვა, ლატვია, ესტონეთი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ნატოს ქოლგის ქვეშ არიან ეხლა ეს ქვეყნები, ეს ქვეყნები რიცხოვნობით მათი ადამიანური რესურსი არის დაბალი. მათ შორის მათი ფინანსური რესურსიც ლოგიკურად არის დაბალი, იმიტომ რომ მათი ეკონომიკა ეხლა რამდენი ადამიანია ხო GDP თითოეულება, ხა GDP შეიძლება მაღალი ქონდეს, მაგრამ ზოგადად მშპ-სთან შედარებით თავდაცვის ბიუჯეტი ნუ არ არის ძალიან მაღალი სხვა ქვეყნებთან შედარებით, რა თქმა უნდა. ხო და აი უკრაინა და პოლონეთი ჩემი ხედვით ეხლა ნუ შეიძლება ნაკლებად ისა ვარ ჩახედული, მაგრამ აღმოსავლეთ ევროპის ფარი უნდა გახდეს რა რეალურად. აქეთკენ წავა ყველა ვარიანტში. ნუ ეხლა ამის ალტერნატივა არის მაშინ უნდა ჩამოიშალოს უკრაინა. იცი, ახლა არანაირი წინაპირობა არ არსებობს. არა, ნუ და ალბათ არც დაუშვებენ ამას რა, ჩამოშლას გულისხმობ. თუ ეგ დაუშვეს რეალურად მაშინ ნუ ეხლა ძალიან ცუდი არის ეხლა ამის წინასწარმეტყველება შეუძლებელია, მაგრამ ნუ ჩემი აზრით ბალტიისპირეთზეც უნდა აიღონ ხელი და მოუწევთ საერთოდ პირველი საფრთხის ქვეშ გეოგრაფია, იცით რა არის, აი ჩვენ ხშირად აი ბევრ თემაზე საუბრისას, რაც ეხლა პოლიტიკას საერთაშორისო ურთიერთობებს ეხება. გეოპოლიტიკას ვახსენებთ ხოლმე ხშირად სიტყვას, მაგრამ სინამდვილეში იმ გაგებისგან დაცლილად, ვიდრე ეს აი თავის თავში სინამდვილეში მოიცავს რა. რას ვგულისხმობ ამას, რომ გეოგრაფიის ფაქტორი რა, გეოგრაფიის ფაქტორი, რომელიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს პროცესებში, სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებში, რო დავავიწროთ ეს. ჩვენზეც მე დარწმუნებული ვარ, რომ არა ესეთი პრობლემები გარდა ოკუპირებული ტერიტორიებისა, ხო? გაცილებით წინ წასული ვიქნებოდით უკვე დღეს ევროატლანტიკური ინტეგრაციის და ევროპული ინტეგრაციის კი, მაგას შეჭვით არ მეპარება, რა. იმიტომ რომ მაგალითად ეხლა აი სერიოზული შეკითხვა და ბევრჯერ მისაუბრია ჩვენს მეგობრებთან სხვადასხვა ფორმატებში რა. რაღაცა რომ მოხდეს საქართველოს როგორ ეხმარებიან, ამაზე პასუხი ღრმა განხილულია. არავის არ აქვს ეს. ზოგადად, ანუ რას ვიძახი რა? იზოლირებული ხარ, რუსეთია, აზერბაიჯანია, სომხეთი არის და თურქეთი. ერთადერთი არის თურქეთი. ანუ თავიდან ბოლომდე თურქეთის კეთილნებაზე რჩები, რო რამ. სხვა არც ახმელეთს საზღვარი გვაქვს. ანუ ლოჯისტიკურადაც კი ძალიან პატარა დრო გაჩერო. ჩავთავ ბოდიში ხა, აი ეხლა ხან კაკრაზ ანუ ხო, ნუ სომხეთმა გააფორმა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. სტრატეგიული პარტნიორობა და პლუს ამას დაემატა ის, რომ ვიცე-პრეზიდენტი შეხვდა პაშინიანი, ხო? ნუ ამ პოდკასტის ჩაწერის დღეს. რაც მე მიჩენს, ნუ პირველ რიგში იმის იმედს, რომ ეხლა იქიდან გამომდინარე, რომ სომხეთისთვის ფიზიკურად შეუძლებელი არის სადმე გასვლა, თუ ჩვენ არა ვართ, აზერბაიჯანთან სერიოზული კონფლიქტი აქვს და ეს კონფლიქტი რომც დამთავრდეს სრულიად საზღვრის დელიმიტიზირებით, რეალურად აზერბაიჯანელებსა და სომხებს ვერ ექნებათ მომავალი რამდენიმე. კიდევ ერთი მაგალითია გეოგრაფიაზე რომ საუბრობ შეზღუდვებზე, აი სომხეთის მაგალითი. ხო, აი მაგამ თურქეთთან რა თქმა უნდა საშინელი ურთიერთობა აქვს და ერთადერთი საქართველო რჩება კარიბჭედ, რომ ნუ არ მიყვარს ამ კარიბჭის და ესეთი ჟარგონების გამოყენება რა. ჟარგონების რა სიტყვების, იმიტომ რომ ძალიან გაიცვითა, მაგრამ ნუ ერთადერთ გზად რომ გავიდნენ გინდა აშშ-ზე და გინდა ევროპაზე. ამიტომ აი ეს კიდე მიჩენს იმედს, რომ საქართველო არ დარჩება ამ იმაში მარტო რა. თუ ეხლა სომხეთთან აპირებენ ურთიერთობების გაღრმავებას, ჩვენ ავტომატურად უნდა ვიყოთ მოაზრებული ამ სიტუაციაში. რეგიონის გასაღები ყოველთვის ისტორიულად იყო, აი კიდევ რაღაცა ძალიან ხო, ძალიან ისეთი ჩავაცივდი გეოგრაფიას, მაგრამ ყოველთვის საქართველო რატო იყო, ხო? ვინც თხოვს საქართველოს, ის თხოვს კავკასიის რეგიონს რა დამთავრებული ამბავი, იმიტომ რომ ესე არის უბრალოდ ელემენტარული ურთიერთობებიდან, გეოპოლიტიკიდან, გეოგრაფიიდან გამომდინარე. თურქეთ ჩვენ ის გვეხმარება ყოველთვის, რომ თურქეთი მაქსიმალურად ყოველთვის ეწინააღმდეგებოდა რუსეთის გაბატონებას, ერთპიროვნულ გაბატონებას საქართველოზე რა. რათა შორის ეს არ უფასდება ხოლმე, არ უფასდება ხოლმე თურქეთს. არა, თურქეთს უზარმაზარი, შეიძლება საქართველოს მოსახლეობამ კი არა და მე დარწმუნებული ვარ, იმდენად ხშირი არის ანტითურქული განწყობა, მე არ იცის რამხელა როლი აქვს ნათამაშები თურქეთს, მათ შორის იგივე თავდაცვის ძალების განვითარებაში. უზარმაზარი დახმარებები თავის დროზე, პირველი ჩვენი თავდაცვის აკადემიის მშენებლობა, მერე ბევრ მომენტში ძალიან ისეთი დახმარების ხელი და ეხლა ძალიან ბევრი დაფინანსების პროგრამები იყო ბოლო წლებში. ანუ თურქეთი ძალიან კარგი პარტნიორია ჩვენი და ეს უნდა ყოველთვის გვახსოვდეს ზუსტად იმიტომ, რომ ის ინტერესში არ არის, რომ ეს კორიდორი ხელში ადგეს და მთლიანად რუსეთის ხელში ჩავარდეს. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ღმერთმა გვაშორს აქ რომ რამე მოხდეს. ხო. თურქეთი ჩვენს მხარეს დაიკავებს ყველა ვარიანტში, მაგრამ ზოგადად თვითონ არის წონად თავის თავადი მოთამაშე, მასაც თავისი ამბიციები აქვს. რეგიონი ყოველთვის არ თუნდაც სირიის მაგალითზე ხო, რა თქმა უნდა, და ყოველთვის არ ემთხვევა დასავლეთის ან ამერიკის ინტერესებს. ხშირ შემთხვევაში პირდაპირ ეწინააღმდეგება კიდევაც. ამიტომ საქართველო არის ძალიან ისეთ მოწყვლად გარემოში. და ეს ყველას ესე კარგად უნდა გვესმოდეს. რეალურად თურქეთი და რას ნიშნავს ჩვენიერი ქვეყნისთვის, აი ესე გადაკიდება მთელი დემოკრატიული სამყაროსი, ეს არის ცეცხლან თამაში. ხო, ნუ თურქეთისთვისაც სანდო პარტნიორი ვართ რეალურად. ნუ არ ვიცი ხა ბოლო რამდენიმე თვის მაგალითზე ვერ ვიტყვი, მაგრამ ზოგადად ასე არის და ზოგადად მაგას ვიძახი ხოლმე, რომ თურქეთს ყველაზე მეტი რაღაცა არ უფასდება ჩვენი ამ დროინდელი მეგობარი ქვეყნებისგან. ხო, არ შეიძლება არ შევეხოთ ესე იგი ჩინეთსაც, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ჩვენი თვითგამოცხადებული ხელისუფლებიდან ყველაზე მეტი მესიჯი ეგ მოდის, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაცა დროით გაწყდეს პარტნიორობა ევროპასთან და ამერიკასთან, ჩვენა გვაქვს, ნუ გეგმა ბ დავარქვათ მათთვის ამას, ნუ ჩინეთი რა, რომელსაც რეალურად აპირებენ, რომ ააშენებინონ სიტყვაზე ანაკლიის პორტი. აი ჩინეთის როლი როგორი შეიძლება იყოს კავკასიის რეგიონში, მით უმეტეს ახლა თუ ევროპასთან არ გვაქვს სახმელეთო საზღვარი, არ გვაქვს არც ჩინეთთან და ბევრად უფრო შორსაც არის. კულტურულადაც ბევრად უფრო განსხვავებულია. აი ჩინეთის ფაქტორი ძალიან ისეთი არის მნიშვნელოვანი ზოგადად საერთაშორისო კონტექსტში, იმიტომ რომ ყველაზე დიდი სურათი რო ზუმ აუთი რო გავაკეთოთ რა, ეხლა რაც დედამიწაზე ხდება, ეს არის პირველ რიგში ვაშინგტონის და პეკინის დაპირისპირება და ტრამპმა ეს ძალიან აქტივიზაცია მოახდინა ამ ყველაფერს, ხო, რა ფაქტობრივად ერთი თვე არ არის ჯერ გასული, რაც ოფიციალურად პრეზიდენტი არის და ყველა მეორე გადაწყვეტილება უკავშირდება ისეთ საკითხს, რაც თავისი არსით ჩინეთის გავლენის შეზღუდვას ეხება. ეს არის პანამა, გრენლანდიის საკითხიც, წიაღისეულების საკითხიც. ბევრმა არ იცის, გრენლანდიაში აეროპორტების მშენებლობას აპირებდა ჩინეთი. კი. და აქაც ამერიკამ, ასე ვთქვათ, ჩახტა შუაში რამ ამბის გახმაურების მერე და ჩაშალა ეს და აიძულა დანიის მთავრობას. ბოდიში, მან ჩავერთვები, ანუ ტრამპს, ეხლა მე ტრამპის დამცველი ვერ გამოვალ, რა თქმა უნდა, და ვერც ბაიდენის მომხრე და რაღაცა, მაგრამ რა რო შევაფასო მარტივად ეხლა პოლიტიკური ანალიზით რა, მე რაც შემიძლია. ტრამპმა რეალურად ნუ გინდა კანადასთან არქტიკაზე კონტროლი, იმიტომ რომ იქ მომავალში იქნება საზღვაო ისინი, ხო? გინდა მექსიკა, გინდა ეს. ანუ საბოლოოდ მიუხედავად იმისა, რომ განაცხადა, რომ აი სიტყვაზე მე ვაპირებს მის დაკისრებას, რაღაცა გადასახადების შემოღებას. საბოლოოდ კანადასთანაც, მექსიკასთანაც და საბოლოოდ პანამასთანაც ისე დალაგდა ყველაფერი, რომ არც ეს ეგრეთ წოდებული სანქციები ამ ქვეყნებისთვის არ დაწესებულა და პლუს ამას ორივე მხარემ რაღაცა სარგებელი ნახა. ეგრე ჩანს, ხო. გრენლანდიასთან არ ვიცი მომავალში როგორი იქნება, მაგრამ მათ შორის ევროპაც რა, თავდაცვის ბიუჯეტს რო ზრდის, ძირითადად ამისი ის არის. და მე მესმის ამიტომ აბსოლუტურად ტრამპის რო ჩინური გავლენების მოსპობა და ბოდიში გაგაწყვეტინე. ხო, არა, ანუ ამ დაპირისპირების კონტექსტში, რომელსაც აქვს ეკონომიკური განზომილება, აქვს ძალიან სერიოზული ტექნოლოგიური განზომილება, ანუ პირდაპირ უყურებ ჩვენ ამ, ვთქვათ, რბოლას AI-ს განვითარების თვალსაზრისით, ნახევარგამტარების ჩიპების წარმოებაზე ცალკე ფრონტი არის, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი თემა კვლევის ზოგადად. დიდი ხანი ამას უყურებენ და ასე რომ დაპირისპირება არის გლობალური, ანუ რეალურად ორი მთავარი ძალა არის. აქეთ მხარეს ასევე არის ზოგადად ბოლო 10 წლეულის ისტორია რა არის, ხო, ერთ-ერთი მთავარი ხაზი, რომ ამ მე ვიტყოდი, არა მარტო მე, ბევრი წარუმატებელი ამ ომების შემდეგ, მე ვგულისხმობ ერაყსა და ავღანეთში, ხო, როგორ გამოვიდა ავღანეთიდან, ხო ნახეთ ამერიკამ, აი ეს ძალაუფლების ვაკუუმი რაც შეივსო ამ მთლიანად რეგიონში. სხვა აქტორებმა დაიწყეს შევსება, ამით ისარგებლა რუსეთმა თავის დროზე, მე ვიძახი ბოლო 10 წლის ისტორიას ვიძახი რა. მოვლენ ძირითადი მოვლენების შეფასებას. და სხვა ავტორიტარულმა ქვეყნებმა, ირანმა გაზარდა ძალიან გავლენა რეგიონზე, ერაყზე, ახლო აღმოსავლეთზე, ნახეთ როგორ აირია ეგ სიტუაცია, მისი პროქსი ძალების მეშვეობით, ხო? ჩინეთის აი ეს ინიციატივები, აი ეს ინფრასტრუქტურული პროექტები წამოვიდა, ასე ვთქვათ, ხმელეთისა და რაღაც ინდოეთის ოკეანის გასწვრივ სამხედრო ბაზა გაიხსნა აფრიკაში, რესურსები აფრიკული. რაც აი ნახევარგამტარებისთვის თუ სხვა ესეთი ვიტალური ეკონომიკური იმისთვის მნიშვნელოვანი რესურსები რაც არის, ძირითადად უკვე ჩინური კომპანიების მართვის ქვეშ არის, როგორც ლათინურ ამერიკაში, ისე აფრიკაში. რაღაცა ეს 10 წლეული იყო აი ამ ღერძის მომძალავრების პერიოდი, იმიტომ რომ რაღაცა წითელი ხაზები გადალახვის მერე აღარ იყო ამერიკის შეერთებული შტატები ასეთი პროაქტიული, მე ვიტყოდი 2013 წლის მერე სირიის მოვლენებიდან, ნელ-ნელა ობამას ბოლო პერიოდიდან დაიწყო ეს უკან დახევა. რასაც მოყვა ყირიმი, რასაც მოყვა მერე უკრაინის მოვლენები, საბოლოო ანექსია. ანუ მივიღეთ, რომ საქართველო აღმოჩნდა გარკვეულ აი რაღაცა ისევ როგორც არაერთხელ ჩვენს ისტორიაში, აი ამ რაღაცა ტექტონიკური ფილების დაჯახების ადგილას რა. სადაც აი ეს დასავლეთი და ეს აღმოსავლეთი, მოდი პირობითად ავარქვათ. თუმცა არ არის ბოლომდე სწორი ტერმინი, ხო? აი დაპირისპირება არის რა. ამის ლოკომოტივი მთავარი, რა თქმა უნდა, რესურსობრივად არის ჩინეთი. იმ თვალსაზრისით, რომ ჩინეთი თავისი ინტერესების რეალიზაციას ცდილობს. თან ჩინეთს ზღვაზე გასვლის თვალსაზრისით ჯერ ძალიან შეზრდული შესაძლებლობები აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ახლა თუ რუხას დახედავ, მთელი სარტყელი არის ამერიკული ბაზების მის გარშემო და აი სამხრეთ ზღვაში მის ხელოვნური კუნძულების მშენებლობა გარკვეულწილად ეს მისი ბუნებრივი რეფლექსია არის, იმიტომ რომ წარმოიდგინე შენ ხარ სახელმწიფო, რომელიც ძლიერდება, წამყვან ეკონომიკა ხარ ფაქტობრივად მსოფლიოში, უზარმაზარი რესურსებს დებ თამაშ ეკონომიკაში, თავდაცვაში, ანუ კუნთებს იყენებ და ამ ვერ ეტევი რა, ტანსაცმელში იქიდან გამომდინარე, რომ ეს ისტორიულად ჩამოყალიბებული რკალია შენს გარშემო, თან სადაც აი ვაჭრობის უდიდესი წილი მიდის, საზღვაო ვაჭრობის რა, იმ ზღვებთან. ტაივანსა და ჩინეთს შორის ვიძახი ამ სრუტეებში და ანუ ტაივანის მნიშვნელობა ხა ცალკე ამბავია კიდე. ანუ როგორ რაღაცა იცი, მისი ბუნებრივი ექსპანსია დაიწყო ხმელეთზე და ეს ერთი სარტყელი ერთი გზის ინიციატივა კიდე ორი-სამი მნიშვნელოვანი ინიციატივაა ჩინური, ხო, სხვადასხვა. აი ბოლო 10 წელი აშენებდა ამის გავლენას ცენტრალურ აზიაზე, აფრიკაზე, აი ეგ ირანი, ესე საქართველოსკენაც და ანაკლია გარკვეულწილად აი იმაში, როგორც აი სიხძარღვის ერთი საცეცი რო იქნება, ესე ჩაჯდა ამ იმაში. თუმცა მე რაღაც ფატალურად ესე არ ვუყურებ, რომ ვაიმე რა ხდება ჩინეთის გავლენას, იმიტომ რომ ჩვენი გეოგრაფიიდან გამომდინარე, აქ ყოველთვის იქნება რამდენიმე ძალის ჭიდილი და მშვიდობა კავკასიაში და საქართველოში თუნდაც ჩვენი შესაძლებლობის შეზღუდულობიდან გამომდინარე, ეს ბალანსზე იდგა, აი სხვადასხვა ძალების ურთიერთგავლენა ქმნიდა ისეთ ძალთა ბალანსს, რომელიც აქ უზრუნველყოფდა მშვიდობას. რამდენჯერაც ესე არ მოხდა ისტორიაში. სამწუხაროდ იმდენჯერ დაგეთანხმები ამაში, მაგრამ ხო, კი, მესმის რასაც გულისხმობ. იმდენჯერ წავიმტვრიეთ თავი იმ გაგებით, რომ ან რუსეთი მძლავრობდა, ან თურქეთი მძლავრობდა. უბრალოდ ამ რამდენიმე იმის დაპირისპირებაში ხოლმე შიდა დაპირისპირების ის იზრდება ხოლმე და აი ეგ შლის. აი ეგ არის ეგ უკვე შენი საქმეა, ეს საშინაო დავალებაა, რომ ისე განვითარდე სახელმწიფო ინსტიტუტები, რომ მაგ რისკების მინიმუმზე ხო, ეგ რა თქმა უნდა, კი. რაც უფრო რაღაც fragile state იქნები, ხო, სახელმწიფო ყველანაირ დონის იმაზე, რა ქვია, რისკზე და გამოწვევაზე სუსტი იქნები იმას რეაქციის თვალსაზრისით რა. ამიტომ არის ჩვენთვის ეხა მე სულ ამას ვიძახი უამრავი, რა ვიცი, ინტერვიუ და რა ვიცი სოციალურ ქსელში თუ როგორ რამეს ვწერ და ვლაპარაკობ, ვიძახი რომ ჩვენ შეიძლება განსხვავებული აზრი გვქონდეს ეხა მე და თქვენ შეიძლება რომ ჩავრღმავდეთ რაღაც საგარეო პოლიტიკის რაღაც ხედვებზე რა. ჩვენ რაღაც განსხვავებულად ხედავდით რა უფრო სწორი, არასწორი, რუსეთთან როგორ ურთიერთობა უნდა გვქონდეს რაღაც, იმიტომ რომ ეს რუსეთიც დილემაა, რომელმაც უდიდესი როლი ითამაშა ეხლაც ხო არჩევნებში როგორც ფაქტორმა. ხო. გინდა პროპაგანდის თვალსაზრისით და გინდა ანუ შიდა პოლიტიკის ის არის, რა ქვია, საკითხი არის და სერიოზული დილემაა, რომელიც სამწუხაროდ ოპოზიციას საერთოდ წართმეული ქონდა ეს მესიჯ ბოქსი, ეს სიტყვა რო თქვა რა, მთლიანად ხელისუფლების იმაზე იყო რუსეთის საქმით აპელირება და რაღაც აი დაშინება ხალხის და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ხო არსად არ მიდის. ანუ რისი თქმა მინდა? ჩვენ შეიძლება ბევრ საკითხზე საგარეო პოლიტიკასთან გვქონდეს განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ სალსახად რაც ამ სახელმწიფოსთვის უმნიშვნელოვანესი ეს არის დემოკრატიული პროცესი რა. არსთა სხვადასხვაობა, ადამიანის უფლებები, ინსტიტუციების მშენებლობები, ის რომ განსხვავებული პოზიციები გვქონდეს, ძალაუფლების და ხელისუფლების ცვლილება, ისაც სიჯანსაღეს უწყობს სახელმწიფოს. ეს როცა არ არის, ნელ-ნელა ქვეყანა მიდის რაღაცა კვაზი ავტოკრატიული რეჟიმისკენ, ჰიბრიდული რეჟიმი კიდე ლამაზი სიტყვა არის, ხშირად ჩვენ მოგვიხსენიებენ ასე, და ეხლა დარწმუნებული ვარ აკადემიურ წრეში კიდევ უფრო უარესი იქნება შეფასება, აი წმინდა მეთოდოლოგიური რა. არა, რაღაცა თუ აკადემიურში მივიდგეთ ეხლა ჰიბრიდულს ეძახიან კიდე ამ რეჟიმს და ჰიბრიდული მთავრდება ხოლმე ზოგადად მაშინ ძირითადად, როცა ხალხი წყვეტს პროტესტს. იმე სუფთა აკადემიურად წესით ესე არის. მაგრამ ნუ ეხა ერთი ჩვენ უარეს გზაზე მივდივართ. მაგრამ ხო, ჩვენ აღარა ვართ უკვე ავტოკრატია, რეალურად ეხა აქ დემოკრატიულად რო აღარ გამოუვიდათ ხელისუფლებაში დარჩენა სცადეს, მერე არისტოკრატია, რომ ნუ არისტოკრატია ნაკლებად პოპულარული ტერმინია ხოლმე ჩვენ საზოგადოებაში, მაგრამ ხო, ნუ რამდენიმე მდიდარ ოჯახს რო ემართა ეს ქვეყანა რა. ელიტიზმის ხო, ელიტიზმი იყო რა. მერე სცადეს ავტოკრატია და რეალურად ავტოკრატიაც რომ მოერყათ, ეხა უკვე დიქტატურისკენ მივდივართ, მაგრამ ნუ ეხა დიქტატურას ზოგადად უნდა ძალიან დიდი ფინანსური რესურსი რომ შეინახო, იმიტომ რომ ავტოკრატიისგან განსხვავებით ეხა ავტოკრატიაში სიტყვაზე ბიზნესი აი ამ მიმართებაში რო არ დამავიწყდეს, ჩინეთზე მინდოდა ერთი რამე თქვა, მე არ ვარ დარწმუნებული რომ ჩინეთს მისი სტრატეგიული კულტურიდან გამომდინარე, აი სხვა ქვეყნებთან ურთიერთობიდან გამომდინარე თუნდაც, ხო? იმიტომ რომ ეხა ჩინეთს დიდი ის არ აქვს. ისტორია აი ესეთი ექსპანსიის, ვთქვათ. ამიტომ გაგვიჭირდება ისტორიაში რაღაცა ვეძებოთ. ხო, რუსეთთან მიმართებაში კარგად ვიცით. ჩვენ მით უმეტეს ასე თუ ისე რა არის რუსეთი და რას უნდა ველოდოთ მისგან. შეგვიძლია ამერიკაზეც იგივე ვთქვათ. ჩინეთი არის ფაქტობრივად ეხა მოbrunდა ხელმეორედ მე-15 საუკუნეში მსოფლიო არენაზე შანსი, რომ მთავარი ერთ-ერთი საზღვაო ძალა გამختارიყო, თუმცა რაღაცა კონტინენტური განვითარების ვექტორი აიღეს მაშინ და ეხა ბრუნდება და მას არ ახასიათებს შენს გამოსწორებაზე ზრუნვა რა. როგორიც ხარ, აი ესეთთან დამყარებს ურთიერთობას, პარტნიორს და გავლენის გავრცობას შეეცდება. ცენტრალურ აზიაშიც იგივე ხდება. რამდენი ქვეყანა თუ ძლიერი არის, მე ყაზახეთზე მაგალითად. საერთოდ ტოპ 4-შიც არ არის იმის, რა ქვია, ინვესტორების. გასულ წელს ესე იყო რა. დასავლური კაპიტალია, მერე მეხუთე თუ მეოთხე ადგილზე მოდის ჩინეთი. ანუ რისი თქვა მინდა, შენ თუ მყარად გახარ ფეხზე, ხო? ის კი შეეცდება თავისი ინტერესები გაახორციელოს, მაგრამ თავს რა ქვია, დაიცავ რაღაცა ზედმეტი გავლენებისაგან რა და არ არის პრობლემა, იმიტომ რომ სისულელეა და აბსურდი არის მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან ეკონომიკას და შენ არ გინდოდეს მჭიდრო ურთიერთობა, რომელიც არის მინიმუმ ბაზარი არის ძალიან დიდი, რომელიც ბაზარს თავიდან ხო ტექნოლოგიები, ბაზარი, რავი, კულტურულად ძალიან საინტერესო ქვეყანაა, განათლების თვალსაზრისით ძალიან ბევრი პლუსი აქვს რა ჩინეთთან ურთიერთობებს და ეხლა მე JOK-ისაც კი უშუალოდ აქ ჩინეთის საელჩოსთან ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ელჩთანაც. მე მგონი პოლიტიკოსებზე უფრო ხშირად და ნორმალური ურთიერთობა რაღაცა ისა რა ქვია, აი რაღაც ანალიტიკურ წრეებს უფრო გვაქვს რა. ანუ რისი თქმა მინდა, ჩვენ ისევ და ისევ, შენ თუ აქ იქნები მოყანყალებულ ფეხებზე, მაშინ ჩინეთი კი არა, ნებისმიერი სხვა გარე აქტორი შენთვის შეიძლება საფრთხის შემცველი გახდეს. იმიტომ რაც უფრო სუსტი ხარ, თუ კორუფცია, ძლიერი ინსტიტუტები. პარტიასთანაა შეზრდილი, რისი ტენდენციასაც ეხა უყურებთ. რაც ყველა ერთ-ერთი ყველაზე ცუდია, რაც ეხა ხდება ჩემი აზრით, ხო? მაშინ ჩინეთი საფრთხე არის შენთვის. და რა ვიცი, ნებისმიერი აქტორი, რომელიც თავის გავლენის განხორციელებას შეიძლება ირანი არა მოვაგდოთ, ირანი მით უმეტეს თავისი ინტერესების ჩვენი მეზობელი ქვეყანა არის და ნუ ასე რომ ზოგადად მე რა თქმა უნდა მივესალმებოდი, აი ხა ანაკლიაშიც ხო ვიღაცამ უნდა აშენოს ეს. თუ მაგალითად საკონტროლო პაკეტი იქნება ისე წარმოდგენილი, რომ აქ ჩვენი მხარე ინტერესები დაცული, ეხა ევროპაში მაგალითად ხო? ძალიან ბევრ წამყვან პორტებში არის ჩინეთი წარმოდგენილი. მაგაზეც აქვს პრეტენზია ტრამპს სხვათა შორის. ოღონდ როგორ არის, იცი, რამდენიმე ადგილას უბრალოდ მართვის პაკეტს არ ფლობენ. აი გადამწყვეტი ხმის უფლება დირექტორთა საბჭოში აქვს, ვთქვათ, გერმანიას, ჰამბურგის შემთხვევაში. აი მაგ შემთხვევაში ვიტყვი, რომ ჩინეთზე არის ეგეთი აზრი დომინირებს ზოგადად, რომ რამე ინვესტიციას რო დებს იგივე პორტში. აქვს გამიზნული ის, რომ იმდენად დიდი ვალი გაგადოს, რომ მერე ეს პორტი თვითონ ეს არის იმაზე, რა ქვია, შენს მოლაპარაკებაზე. ხო, ეს რა თქმა უნდა, უბრალოდ ძირითად შემთხვევაში ეს მან პრობლემა რა არის? აფრიკაში ესე ბევრი ფინანსური არბიტრაჟის საკითხი არის, მე რამდენადაც ვიცი, არ უნდა მეშლებოდეს თუ სწორედ მახსოვს. აი ესეთი დავები არ წყდება დასავლურ ინსტიტუციებში, აი ამ ხელშეკრულებებში, აი ეს მუხლი არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რომ მე და შენ შორის თუ ფინანსური ვალდებულების დარღვევა წარმოიშობა, ჩვენ პარიზის კლუბი, ან თუ სწორედ მახსოვს, ვინც ამას კურირებს, იქ არ ხდება ამ საკითხის გადაწყვეტა. აი ავტონომიურად რჩება ჩვენ ორ მხარეს შორის რა. ამით არის საფრთხის შემცველი რა, იმიტომ რომ იქ რაღაცა თუ კაბალურ პირობებში აღმოჩნდეთ, რა, მიაკითხა ვიღაცას გარე ამ ვთქვათ არბიტრაჟს, რომ რაღაცაზე ქნა და ამ შემთხვევაში ხშირად არის, რომ სახელმწიფო აქტივების ითხოვს სანაცვლოდ ხოლმე, მაგრამ კიდევ ერთხელ შენზეა რა ეს დამოკიდებული თუ ისე დაალაგო, ამიტომ ჩინეთის საკითხიც ეხა კი ერთ-ერთი მთავარი აქტორი შეიძლება იყოს, რომელიც აი რაღაც ამ ბალანსში კიდე თავის იმას ერთი ვექტორი იქნება ეს ჩინეთის რა, მაგრამ აი ახლა რაღაცა ბევრ თემას შევეხი, მაგრამ მე მთავარი პრობლემა მაინც ჩვენი შიდა ხო, ეს რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეგ არის. თორე ბუნებრივია აქ თუ ავტოკრატია იქნება, კი არა დიქტატურაც რო იყოს, ჩვეულებრივად კომფორტულად იქნება დასავლეთისგან განსხვავებით ჩინეთი. აი ამის თქვა. ეს არის ფუნდამენტური სხვაობა რა. ის არ მოვა და არ დაგიწყებს ადამიანის უფლებებზე საუბარს. მით უმეტეს ჩინეთში. არა, მისი მოდუს ოპერანდი ეს არ არის. მთელი თავისი საგარეო პოლიტიკური განაცხადი მთავარი, რასაც ის ცდილობს სამყაროს უთხრას, ხო? არის ის, რომ მე შენ გღებულობ, შეიძლება ესე თარგმნო რა, მე შენ გღებულობ ისეც, როგორც ხარ და ეს არის თანაბარ პარტნიორული ურთიერთობა, ჩინეთია, საქართველოა, სომხეთი თუ ნებისმიერი სხვა. აი ესეთი ისაა და დასავლური ამერიკული მოდელი, ხო, აქამდე რა იყო? ეს იყო ლიბერალურ-დემოკრატიულ ურთიერთობებზე დამყარებული საერთაშორისო წესრიგი და გეუბნები, რომ ადამიანის უფლებების დემოკრატიის პატივი ეცი, ხო, ისე მოიქეცი, როგორც ისე როგორც ჩვენს კლუბში არის მიღებული. ხო, და მე გიღებთ კლუბში, ხო, ეს უტრირებულად რო ვთქვათ რა და თუ კიდე კლუბის წევრობა გინდა, აგერ ევროკავშირია და 35 თემა. ხო. კანდის მოლაპარაკების გახსნის მერე რაც უნდა დააკმაყოფილო, გახდე იმ კლუბის წევრი რა. ეს არის ორი სხვადასხვა ცივილიზაცია მოკლედ რა. კი, მე მაგას იმას შეძებ კონფუციანიზმი და პლატონიზმი, რო ვთქვათ ძალიან უხეშად. კარგი, გადავიდეთ მაშინ მეორე თემაზე და შევეხოთ მოკლედ უკრაინას, იმიტომ რომ უკრაინის ბედზე ჩვენი ბედიც ძალიან არის დამოკიდებული. ბევრი სცენარი იხატება, ახლა როგორ შეიძლება დასრულდეს ომი და ამას ვერავინ ვერ იწინამწარმეტყველებს, ისიც კი არ ვიცით ტრამპის გონებაში რა იხარშება. მაგრამ ანუ დღეის სიტუაციით რა მდგომარეობა გვაქვს ფრონტზე და რას უნდა ველოდოთ? აი სანამ პირდაპირ უპასუხებ ამ შეკითხვას, ხო, ჩვენ რაც მიმოვიხილესავთ საერთაშორისო განვავრობა და რო ვახსენე ბოლო 10 წელი რა ტენდენცია იყო. ამის ფინალური აკორდი უნდა ყოფილიყო რუსეთის გადმოსახედიდან. რა თქმა უნდა, წარმატებული ოპერაცია უკრაინაში. ანუ ეს ნიშნავდა, რომ ფაქტობრივად აი ამ ლიბერალურ საერთაშორისო წესრიგის doomsday უნდა ყოფილიყო რა, აღსასრული გარკვეულწილად. თუ ეს წარმატებულად განხორციელდებოდა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ აი რაღაცა რუსული აი კრემლისა და პუტინის ნარატივისთვის ხო უკრაინას აქვს საკრალული მნიშვნელობა, არა მარტო ისტორიული გადმოსახედიდან, ნუ წმინდა მდებარეობა სლავური იდენტობისთვის, ხო? უკრაინაზე გავლენის გარეშე დიდი მოსკოვი ვერასოდეს ვერ იქნება, რა, ვერ აღდგება ვერანაირად ის ძველი დიდება, ასე ვთქვათ, იმის, რა ქვია, საბჭოთა კავშირის მისწირის თუ როგორც არ უნდა იყოს. ანც არის თუ რუსეთს რა მნიშვნელობა? არც ერთი რუსული კონცეფცია არ არის ფაქტობრივად ქმედუნარიანი, ესეთი გეოპოლიტიკური, ასეთი იმპერიალისტური უკრაინაზე გავლენის გარეშე, ამის თქმა მინდა. ეხლა გვაქვს ის რეალობა, რაც გვაქვს. ჩემი საით თვითონ ბრძოლის ველზე საკმაოდ მძიმე იყო ბოლო თვე იმ თვალსაზრისით, რომ მძიმე რა გადმოსახედი, რომ ძალიან დიდი სისხლის ფასად, მაგრამ გარკვეულ წარმატებები ჰქონდათ რუსებს აღმოსავლეთში, ხო? მათ შორის კურსკში, მაგრამ საერთო ჯამში არის დაახლოებით, ერთხელ დაიწერა ზემო სამეგრელო ზემო სვანეთის ტერიტორია. ხო, ეს 0.15% თუ რაღაც. უზარმაზარი მსხვერპლის ფასად, ხო, ასეულ ათასობით ადამიანზე არის საუბარი. მაგრამ საერთო ჯამში პრობლემა რა არის, რომ ამ ომის ბედი უკვე ამ ვითარებით და დიდი ალბათობით ფაქტობრივად 99%-იანი იმით შეიძლება ითქვას, რომ ბრძოლის ველზე არ გადაწყდება. ანუ საბრძოლო მოქმედებებს აღარ ექნება ისეთი დიდი გავლენა, რომ აი რადიკალურად შეცვალოს სიტუაცია პოლიტიკურადაც რა. ცნობილი ფრაზა რომ ომი არის პოლიტიკის გაგრძელება, ოღონდ სხვა ხერხებით. კლაუზევიცის ცნობილი ნათქვამი. ამ შემთხვევაში ძალიან კარგად მუშაობს. რას ვგულისხმობ იმაში, რომ უკრაინას არ აქვს ძალა იმისი, რომ დეოკუპაცია მოახდინოს თავის ტერიტორიებზე და გადამწყვეტი გამარჯვება მოიპოვოს რუსეთზე. რუსეთსაც უკვე ცალსახად არ აქვს იმის ძალები, რომ ასევე გადამწყვეტი გავლენა გამარჯვება მოიპოვოს უკრაინაზე, ხო, რაღაცა ის პირველადი გეგმები განახორციელოს ასე თუ ისე. შესაბამისად, ბრძოლის ველზე ოპერატიულ და ტაქტიკური სურათი არის გარკვეული პარიტეტი მეტ-ნაკლებად. ამიტომ სად არის ეხლა გამოსავალი? გამოსავალი უნდა ყველა ვარიანტში მოიძებნოს დიპლომატიურ და პოლიტიკურ ველზე. ადრე თუ გვიან, სხვა შემთხვევაში ესე ვერ გაგრძელდება, ანუ ვიღაცის რესურსების გამოფიტვის ხარჯზე შეიძლება ბოლო რაღაცა ეგრეთ წოდებული რაღაცა ჩიხური სიტუაცია ჩამოყალიბდეს მაინც, მაგრამ ნაკლებ სავალვადრო რომ ჩამოიშალოს რომელიმე ხანი რომ გაგრძელდეს მეც, ხო. ხო, ამასაც მინიმუმ 1-2 წელი ალბათ კიდე დაჭირდება რა, სავარაუდოდ. ამიტომ ეხლა დგას საკითხი რა როგორ იქნება მოლაპარაკება და აი ამ იმაში კონტექსტშიც შემოდის ჩემს აი ჩინეთის საკითხი ამერიკისთვის, იმიტომ რომ ცხადია რომ მთავარი ძალა ვინც შეიძლება გავლენა იქონიოს სიტუაციის დალაგებაზე არის მაინც ამერიკის შეერთებული შტატები, ხო? ევროპას თავისი რესურსები ძალიან გაუჭირდება რაღაც სერიოზულ ზეწოლაზე საუბარი რუსეთზე. მაქსიმუმ მან თავიანთი რესურსებით უზრუნველყონ ის, რომ კიევი არ ჩამოიშალოს. ანუ უკრაინამ კიდევ რაღაცა დიდი დანაკარგები არ განიცადოს და ამ თვალსაზრისით ამერიკული დახმარების გარეშე შეიძლება ეს მიზანიც კი გაჭირდეს, ესეც კი რა. ამიტომ ამერიკას აქვს ძალიან მნიშვნელობა, მაგრამ ჩვენ ვისაუბრებთ, რომ მთავარი მოწინააღმდეგეა ჩინეთი და ჩემი აზრით ერთ რაღაცას უნდა დავაკვირდეთ. თუ ტრამპის ადმინისტრაცია, და ეს ცალსახად ამბობენ რა, იძახიან, რომ ჩვენი მთავარი მოწინააღმდეგეა ჩინეთი. რაც კაბინეტში შესვლამდე, ხო, ოვალურ კაბინეტში მის მეორე დღიდან საგარეო პოლიტიკაზე ვახსენეთ იქ, ხო, ეს პანამა გენამდე ეს ყველაფერი მივხვდით იმაზე, რომ long run, ხო, აი რაღაცა გრძელვადიან პერსპექტივაში მთავარი დაპირისპირების ბაცი იქნება ვაშინგტონსა და პეკინს შორის. ეს რას ნიშნავს? როდესაც მთავარი ეხლა კრიზისი არის უკრაინაში, ხო? და შენი მთავარი მოწინააღმდეგე არის ჩინეთი და შენ ხარ ამერიკა, გაქვს სიტუაცია, რომ რესურსების შენი მნიშვნელოვანი წილი იხარჯება ომში, რომელიც შენ გინდა გადაამისამართო სულ სხვაგან, აზია სამხრეთ ოკეანეთში, ჩინეთის წინააღმდეგ ზოგადად. პლუს ამას ხარჯების თვალსაზრისით და ნებისმიერი პოლიტიკური ეფორტის თვალსაზრისითაც და ასე შემდეგ. ეხა ამ ომმა რაც გამოიწვია ის, რომ რუსეთი გახდა უკიდურესად ჩამოკიდებული მიმული ეკონომიკური თვალსაზრისით, განსაკუთრებით ჩინეთზე რა. აი ყოფიერებაში უფრო მაგრად იგრძნობა თუ უყურებ თვალს ადევნებთ რუსულ სხვადასხვა თემატურ ბლოგერებს რა. ანუ აი ელემენტარულ ყოველდღიური ავტობაზარზე ჟარგონულად რო ვთქვათ, ეხლა ჩინეთს აწყობს ომის გაგრძელება რუსეთ-უკრაინას შორის. ჩინეთს აწყობს ომის გაგრძელება იმ თვალსაზრისით, რომ ეს ერთის მხრივ აიძულებს რუსეთს, რომ პოლიტიკური ნედლეულით, იაფი ნედლეულით, იაფი რესურსებით იყოს ჩინეთის პარტნიორი რა და და პლუს საშიშო ვერ მოიცლის. ეს არის ხო, ერთი რომ ვერ მოიცლის და მეორე ის არის, რომ ეს არის გარკვეული ღვედი უსაფრთხოების რესურსების თვალსაზრისით ჩინეთისთვის, რა, იმიტომ რომ ჩინეთი ძალიან ჭკვიანურად იმაშობა ენერგეტიკულ რეგიონსაც რო შეხედოთ, ძალიან დივერსიფიცირებულია. რუსეთი არ არის ჩამოკიდებული. სადღაც 15-20%-ის გააჩნია რომელ რესურსს 25%-ის ის აქვს წილი მარტო ურთიერთობების. აი ამერიკის განაყიდულობს, ყველასთან ვაჭრობს. რატო ვიძახი ამას? თუ ამერიკას უნდა რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ჩინეთი დაამარცხოს, მისთვის მაშინ მთავარი ერთ-ერთი ამოცანაა იყოს ის იზოლირებული, აი რუსეთთან ერთად ტანდემში ირანთან, ხო? ის გაცილებით რთული მოწინააღმდეგე ხდება. ამიტომ ჩინეთის ინტერესი, ამერიკის ინტერესი არის ერთ-ერთი შეიძლება იყოს ინტერესი, რომ რაღაცა საშუალოვადიან პერსპექტივაში ან ახლო პერსპექტივაში რამენაირად რუსეთი უკან ევროპულ გზაზე გადმოქაჩოს, იმიტომ რომ ისტორიაში რამდენჯერაც რუსეთი, ანუ ეს ახლა ძალიან არ მინდა გეოპოლიტიკურ თეორიებში შევიჭრა, მაგრამ ზოგადად ეგრე არის, აი წმინდა თეორიაში გეოპოლიტიკის, რომ ანგლოსაქსონური სამყარო, დასავლური სამყარო არის, ეს არის საზღვაო ძლიერებაზე მდგარი სამყარო რა. რამდენჯერაც მას კონტინენტური ორი დიდი ბლოკი გაერთიანება დაუპირისპირდა, იმდენჯერ ყოფნა-არყოფის საკითხი დაუდგათ. ეს იყო პირველ მსოფლიო ომში და განსაკუთრებით მეორეში, ხო? ანგლოსაქსებს? ხო, გერმანია საბჭოთა კავშირის შორის მოლაპარაკება, კინაღამ დაამხო კონტინენტურში იგულისხმება ხმელეთის იმპერიები რა, როდესაც ერთად არა, ხო, გერმანოცენტრისტულსაც ეძახი ამ მაგას. აი, წარმოიდგინე, ეხლა უბრალოდ საბჭოთა კავშირის მაგალითად არის ჩინეთი. ხო. რო ჩაანაცვლო ამ ლოგიკაში ჩინეთ-რუსეთის ტანდემი, ირანის ტანდემი, იქ გლობალური სამხრეთის რამდენიმე ქვეყანა, ნეიტრალური ინდოეთი უკვე ძალიან ძლიერი ღეზია საკმაოდ. ამიტომ ერთ-ერთი ბუნებრივი ამოცანა არის ჩინეთს გამოსტაცო უკან რუსეთი, ამიტომ მე ხა რატო ვყვები ამას და რატო ვუვლი გარშემო ამ საკითხს რა? იმიტომ რომ ამერიკისთვის უკრაინა გასაგებია ეხა ეს, მაგრამ მთავარი მისი ეროვნული ინტერესი არის მაინც მამოძრავებელი რა. ამიტომ არ განიხილავს ის რუსეთს უმთავრეს მოწინააღმდეგეს, განიხილავს პეკინს. ამიტომ შეიძლება მან ივაჭროს მოსკოვთან. ეს რა არ ვიცი, ყბადაღებული 400 მილიარდამდე გაყინული აქტივები რუსული გამოიყენოს ამისთვის, რომ თუ აი ხო შეიძლება წარმოიდგინოს სცენარი, რომ ადრე თუ გვიან ეს პუტინი ჩამოშორდეს, ხო? ან თავისი ვინმე დემოკრატი მოვიდეს? არა, დემოკრატზე არ არის საუბარი, სხვა უბრალოდ, იმისთან ვინც ისე დაუბრუნდება ვაჭრობის საკითხს დასავლეთთან რა. წარმოიდგინეთ, ელიტა შეიცვალა. ან ელიტას წილი მოსკოვში, რომელიც აღარ უნდა ეს არც სანქციები, არც ომი და არც ეს დაღებული ელცინისა და და ახლა ან პუტინის პირველადი პერიოდი 2008-მდე ელცინის მერე სამხედრო და მთელი პოლიტიკური ელიტა შეცვალეს მაშინ. ხო, აი წარმოიდგინე რომ ისე დაიწყოს აი ესეთი ვაჭრობა, სანქციები ნელ-ნელა ჩამოიხსნას, ეს რას გამოიწვევს, ხო? ეს ამერიკას დასავლეთ საშუალებას მისცემს, რომ რუსეთი უკვე აღარ იყოს, აი თავიდან ბოლომდე ამ რაღაცა ღერძის, რომელიც ჩვენ აქვთ ინტერესების გამტარებელი და ისევ რაღაცა ჩამოცილდეს მოკლედ პეკინს და საუკეთესო შემთხვევაში ამერიკისთვის ისევ დატოვოს. პეკინი მარტო ამ რუსეთის გარეშე ამ დაპირისპირებას ესე ჭრილში თუ შევხედავთ, ჩემი აზრით გაუჭირდება პეკინს გამარჯვება მისი რესურსების და მხარდაჭერის გარეშე რა. ამიტომ ვფიქრობ ამას ყველა მხარე ხვდება და ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ დიდ სურათში ამერიკამ შეიძლება ბოლომდე არ გაწიროს ბრჭყალებში რუსეთი? არ მოინდომოს მისი სრული განადგურება. იგივე მიზეზით, რის მიზეზითაც საბჭოთა კავშირის დაშლის მერე ვთქვათ, ყველა ძალიან ესე წინააღმდეგი იყო რუსეთის გავლენის სფეროების ჩამონგრევის საბოლოო და თვითონ რუსეთში არეულობის და ასე შემდეგ რა. ანუ ეს არის წინა გეოპოლიტიკური ლოგიკა. ერთ-ერთი დიდი სცენარი, ფაქტორი, რაც ჩემი აზრით უნდა გვქონდეს მხედველობაში რა. იმიტომ რომ აი ეს სამშვიდობო მოლაპარაკება უკრაინაში მე რა სახეს მიიღებს, ხო? მე ვფიქრობ ამაზე იქნება დამოკიდებული, იმიტომ ამერიკის ფაქტორის და ზეწოლის გარეშე ძალიან რთული იქნება აქ რამე იმაზე მოლაპარაკება. ყველაზე სავარაუდო ალბათ რაღაცა აი კორეულ სცენარის მგავსია, რაც გარკვეულ ფრონტის ხაზზე არსებული სიტუაციის გაყინვას. ხო, წავიკითხე რამდენიმეჯერ ეს კორეული სცენარი უბრალოდ მაინცდამაინც ვერ დავალაგე თავში, როგორ შეიძლება ეგ მანდ მოხდეს. უბრალოდ ეხლა სამშვიდობო ძალების ჩაყენება მე ნაკლებ სავარაუდო მგონია ესეთი ვინმე გამოჩნდეს, რაღაც პარალელზე რო ჩაყენო, ეგრე არა, მაგრამ მიახლოებითად მაინც მაგას გავს, იმიტომ რომ ნუ ალტერნატივა რა არის? მაშინ უნდა მიაყაროს რესურსი ისევ ამერიკამ, ძალიან დიდი ძალის ხმება უნდა მიაყაროს უკრაინას. პლუს ამას ცოცხალი ძალა სჭირდება. ანუ უკრაინამ თავის სამობილიზაციო საკითხი პრობლემები კარგად უნდა მოაგვაროს. რომ ასე ვთქვათ, რაღაცა აი დიდი სამხედრო კიდე გამარჯვებისკენ წავიდეს და ეს მერე კიდე გაიწელება ერთი-ორი წელი. სავარაუდოდ. ერთი-ორი წელი სავარაუდოდ გაიწელება. რუსეთს ეყოფა ჯერ კიდევ ფინანსური რესურსი, რომ გარკვეული ვადით რომ მან მისმა ომის ეკონომიკა მიფუნქციონიროს რა. ეს მას დარტყმას აუცილებლად მიაყენებს ეკონომიკას, მაგრამ ეს უფრო შემდეგი პერსპექტივაა რა. შეუძლებელია რამდენიმე წელი ქვეყანამ ომის ეკონომიკით იცხოვროს და ამან ეფექტი არ მოიტანოს. ალბათ ეს ან მეტნაკლებად პრაგმატული ხედვა, უბრალოდ რამდენად სამართლიანი ამაზეა საკითხი. აი ეგ ეხლა, ნუ აი ეგ იცი როგორ ხო, პოლიტიკა არის და ისა, ეგ მაკიაველი რო გვისმენდეს ეხლა ჩვენ რასაც საუბრობთ. მიზანი ამართლებს საშუალებას. ხო, აი ზუსტად მაგ ფრაზას იტყოდა რა, იმიტომ რომ დიდი მოთამაშის ინტერესი ხო, ჩვენ არის გლობალური მასშტაბი. ჩვენ სხვა ვართ, ის სხვა არის. ხა შენ განარღვევს შენი ოკუპირებული ტერიტორიები აგერ შენი ყოფნა-არ-ყოფნა ან რუსეთის მეზობლობა და დემოკრატია და რაღაცა გადარჩენა, საერთოდ წარმოიდგინე ძალა, რომელიც პლანეტარულ მასშტაბში უყურებს თავის ინტერესებს, ხო? პანამის არხი რა არის? პანამის არხი არის უსაფრთხოება ტრანზიტის და სავაჭრო კავშირების, ეს არის ფლოტის, რო ვახსენე, რომ საზღვაო ძლიერებაზე დგას. ბრიტანეთი იდგა, რა თქმა უნდა, საზღვაო იმპერია იყო და ჩანაცვლა ის ამერიკით, რომელიც ასევე საზღვაო ძალა იყო თავის დროზე. ეხლა მონროს დოქტრინამ გაიჟღერა რამდენჯერმე, თუ გახსოვს, ხო? აი ტრამპის კონტექსტში. მონროს დოქტრინა ცნობილი ამერიკული ადმირალის მეჰენის ხედვებს ეფუძნებოდა, რომელიც ზუსტად ამბობდა, რომ პლანეტაზე არის რამდენიმე მნიშვნელოვანი საზღვაო არე, სადაც ამერიკამ კონტროლი უნდა დაამყაროს იმისთვის, რომ მისი ინტერესები იყოს გატარებული ბოლომდე, მის ვაჭრობას, უსაფრთხოებას საფრთხე არ შეექმნას და სხვათა შორის ისიც ამბობდა, რომ მისი მთავარი საფრთხე იქნებოდა კონტინენტური ქვეყნების გაერთიანება, რომელიც მაშინ იაპონიისგან მოდიოდა ეს საფრთხე და იაპონიას ახსენებს, რომ იაპონია და გერმანია და რუსეთი თუ გაერთიანდნენ, მაშინ შეიძლება დიდი საფრთხე შეიქმნას რა. და გარკვეულწილად ეხლა ისიც მტკიცდება, რომ აი ისტორიას გამეორება უყვარს, ხო? რაღაც ახალი არაფერი არ ხდება თითქოს ამ სამყაროში, მაგრამ ჩვენ კარგია რომ ეს ცოდნა გვქონდეს და ამით შეიარაღებული ვიყოთ ამ გამოცდილებით, როდესაც ვაანალიზებთ რაღაც მოვლენებს, იმიტომ რომ ეხლა წინასწარმეტყველია, ეხლა ჯადოსნური ბურთი არ მიდევს არც მე არც სხვას, ხო, რა თქმა უნდა. ზუსტად ვხედავ, ვიშველიეთ ისტორიულ პარალელებს, ხო, რომ დაგვეხმაროს იგივე რაღაც საკითხებში წარმოდგენაში, როგორ შეიძლება განვითარდეს. ამიტომ უკრაინაში საბოლოოდ საითკენ წავა საქმე? ალბათ უფრო აი კორეულის მსგავსი, ალბათ კურსკიდან გამოსვლა იქნება ერთ-ერთი უპირობო საკითხი. არ ვიცი ყირიმის საკითხიც მე. ხო, შეუძლებელია, მინიმუმ ისაა შეუძლებელი, რომ ფრონტის ამ ხაზზე გაიყინოს ომი, იმიტომ რომ რუსეთი მაგას არ დაუშვებს კურსკის გამო. ჯერჯერობით, როგორც ჩანს, დიდი ის არ არის ინტერესი რუსეთის. ეხა ბოლოს კელოგმა, კიტ კელოგი უკრაინაში წარმომადგენელი, ვინც გაგზავნა მაშინ ესა ტრამპმა თქვა, რომ დონალდ ტრამპიო მზად არისო გააორმოგოსო სანქციებიო და რაღაცა 10-დან 3 ბალიანი სამ ბალზეაო ისო. კი, ვნახე მეც ეს განცხადება, ეხანდელი მდგომარეობის შეფასებაო. ამაზე და რეალურად ეხა რუსეთს ეგ პრობლემა ძალიან დიდად უდგას, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ნუ ალბათ ეყოფა ეხა 1 და 2 წელიწადი, რა თქმა უნდა, ფინანსური რესურსი, ეკონომიკა რო ძალიან ცუდ დღეში აქვთ, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. კონკრეტულ გარემოებაზე მოლაპარაკება მოუწიეთ, როგორ უნდა მოხდეს ეს წლის შეწყვეტა რა. შეიძლება ეხლა რაღაცა საკითხი ისეთი შემოვიდეს, რასაც ახლა ჩვენ არ ველოდებით, მაგრამ აი წიაღისეულის საკითხი გააქტიურდა ბოლო პერიოდში და წიაღისეულის დიდი ნაწილი არის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ეხლა არის აქითაც, მაგრამ არის იქით უფრო მეტი არის. მე ეხლა 1-2 დღის წინ სპეციალურად ჩაუღლამდი მაგ იმას. ბრუკებს მაინტერესებდა რა. ნახე რაღაც სტატისტიკები, ჯამში არ მახსოვს. მოქმედი საბადოების დიდი ნაწილი აღმოსავლეთში, ანუ დანარჩენი უფრო აუთვისებელი ისინი არის რა. და ერთ-ერთი მთავარი საკითხი მანდ არის ეს ლითიუმის საბადოები, რაც ელექტრო ხო მობილების წარმოებაში და ზოგადად ნახევარგამტარებისთვის მნიშვნელოვანი ისაა და სხვა მინერალები, რაც ნაწილი დასავლეთში და ის ცენტრალურ იმაში არის უკრაინაში კონცენტრირებული, მაგრამ როგორც ვხვდები არ არის ათვისებული რა. არ დაწყებულიც არ დაწყებულიც ანუ არის სადღაც მიწაში და ეხლა მიმდინარე ომის ფონზე, როგორ წარმოგიდგენია ამ არა, ეხა შეუძლებელია. ამიტომ ეს მომავლის პერსპექტივაა. მომავლის პერსპექტივა პროსტო ვაჭრობა. თუმცა შეიძლება ამერიკამ მართლა გარკვეული დახმარების სანაცვლოდ მიიღოს მოდი ესე ვთქვათ, სეილი. ხო, სეილი, ისევე როგორც გრენლანდიაშიც იგივე სიტუაცია არის. გრენლანდიაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რაღაცებია, რაც აი ჩიპების წარმოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და უკრაინაშიც არის ესე ვთქვათ სიმდიდრე, მინერალები რა. ხო, უბრალოდ მაგას ვიძახდი, რომ ძალიან აღმოსავლეთით და ეს ტერიტორიების დიდი ნაწილი უკვე ოკუპირებული აქვს რუსეთს, მაშინ ვაჭრობის საგანი თუ ეგ იქცა უბრალოდ ამ ხაზს მინდოდა გავუყოვოდი. შეიძლება აი ეს კორეული ვარიანტი რამდენად იმუშავებს ამ შემთხვევაში, ესაა საინტერესო, იმიტომ რომ მე არ მგონია ეგ დიდად დათმოს რუსეთმა, იმიტომ რომ ეგ მიმართულება არის დაახლოებით ლუგანსკ დონეცკის იმაზე არის რა. მათ შორის და ყველაზე გამაგრებული, ყველაზე ნაომარი და ყველაზე ისეთი ტერიტორია არის და არ მგონია, მე ცოტა სკეპტიკურად ვუყურებ, რომ მანდ ლუგანსკი და დონეცკი შეიძლება არა, მაგრამ ნუ აი სიტყვაზე ისინი არ დათმოს და ზაპოროჟიე დათმოს აქით და იქით ის დათმოს. ხო, არა, აი ეგ უკვე შეიძლება მოლაპარაკებებს იყო, თუმცა იმ არც ის მგონია რუსეთი შეეცდება სახმელეთო ყირიმი არის ცალსახად. სახმელეთო დარეფრენის შენარჩუნებას ყირიმთან, ამას შეეცდებიან ისინი. ალბათ კი, მაგი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ხიდის იმედად ვეღარ იქნებიან ახლა. ხო, და მარიუპოლიც ისეთი მნიშვნელოვანი საზღვაო ეკონომიკური პორტი არის, არ მგონია მაგ ტერიტორიაზე სამწუხაროდ. ხო, ეგ უკვე მომავლის პერსპექტივა, მე როგორ უყურებენ თვითონ უკრაინელებიც ამ ტერიტორიების დაბრუნებას. ამ კონტექსტში ჩვენი თემა იმით ებმის, რომ ნატოს გაფართოების საკითხიც არის მიბმული უკრაინაზე, ანუ რა გარანტიას მიიღებს. მე არ ველოდები სამწუხაროდ, რომ არა. დაეწვდებოდი ნეტა შევცდე ძალიან გამიხარდება. მაგრამ უკრაინის ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა ახლო მომავალში. ბევრად უფრო ის მგონია მე ნატოში გაწევრიანებაზე ბევრად უფრო ქმედითი არა, რეალური მგონია, რომ სიტყვაზე რომელიმე ევროპულმა ან თუნდაც ამერიკამ სამხედრო ბაზა ჩადგას უკრაინის ტერიტორიაზე. ხო, რა ფორმას მიიღებს ეხა ამ ბაზაც ისეთი ფრაზა არის. იქაც ვაჭრობის დროს სხვათა შორის ისიც ახსენეს, რომ შეიძლება აშშ-ს რახან ტრამპს უნდა აშშ-ს ცოცხალი ძალა გაიყვანოს ევროპიდან, უკრაინას შეუძლია ეს დააბალანსოს მისი რაღაც 800,000 ითქვა, ნუ ზელენსკის მიერ 800,000 კაციანი არმიით. ხო, რასაც დიდი რესურსი ჭირდება. კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი რესურსი სჭირდება და შეიძლება ესეც გახდეს ვაჭრობისაკენ, ეგ ძალიან უკვე ისე გამოდის, რომ ხო, დაველოდოთ რა, იმიტომ რომ რამდენიმე ვარიანტი არის და გამოჩნდება. მოკლედ, მადლობა გიორგი რომ მესტუმრე. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დაგემშვიდობებით მეგობრებო და ვეცდებით რომ ძალიან მალე კიდევ დაგიბრუნდეთ..